Ne var nini pregodze, tvameti, please. Want the real Slim Shady, please stand up. Please stand up. Please stand up. Simgherashi im tsarto glej. Avsena. Thank you. Simgherashi va chiet. Adjela. Balsobashi naxsas, chemizna qolotis katsri iqo kholme an. Mara ekhla ara ro mixta ro uqe davizarde da chamoqalibdi da kargi gogo davdeki. Agar mavitsravebs da agar mechkhobeba agar akhs. ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. ძალიან ხშირად ვატარებთ ერთად დროს, თან ძალიან კარგ დროს და თითქოს სულ ერთად ვართ. ოთხ კაცში მოხვედრა არის ძალიან რთული და ასევე ძალიან საპასუხისმგებლო, იმიტომ რომ ის ოთხი კაცი უნდა იყოს ჩემი აზრით განსაკუთრებული. ზოგადად ძალიან დევს შრომობ იმისთვის, რომ წარმატებას მივაღწიო ამ პროექტში. ძალიან მომწონს ნინი. ძალიან მომწონს ნინი. მე იცი რა მომწონს ნინი. შე სოფო შენ ხო ამბობდი რომ მრავალფეროვნება გჭირდება შენს კატეგორიაში და ნინი თუ გეყოლება რა თქმა უნდა ერთდროულად რამდენიმე მიმართულებას ფარავ და ეს მომწონს. მას აქვს ძალიან დიდი შესაძლებლობები რომ აბსოლუტურად განსხვავებული ჟანრის სიმღერების შეასრულოს და თან ყველაფერს ერთნაირად კარგად ასრულებს. და ენერგეტიკაზე რა თქმა უნდა აღარ ლაპარაკობ ის რაც მოაქვს მას სხვა სიმღერებში შეძლებს იგივეს. ნინი, შენ ხარ ოთხეულში, დარწმუნებული ვარ. ნინის ძალიან ბევრი X-ფაქტორი აქვს. X-ფაქტორი ბევრი აქვს, ოღონდ შენ გაქვს 4 სკამი სამაგიეროდ. მის დღევანდელ გამოსვლაში მე მინუსი ვერ ნახე. ეს იყო უნაკლო გამოსვლა, აბა რა. ძალიან მაგარი იყო. მოგესალმებით უყვევას. თუ მოგეწონათ ის რაც ნახეთ, დააჭიროთ გამოწერის ღივა. აი. აი აა.